მდგომარეობს ძალიან კარგად ჩავატარეთ მეორე უკვე კარგი კვირა გვაყოფილები ვართ შესაბამისად წინა თამაში ვერ იყო ისეთი კონდიცია ამინდი კლიმატური კონდიციებიდან გამომდინარე მაგრამ მზადება და ჩვენი მომზადება ძალიან კაი ჩავატარეთ და იყო ის რაც გვინდოდა რა ახალი მოთამაშეები ბევრი არიან გუნდში მაგრამ დავხვეწეთ მთლიანად კომბინაციები და ყველა ძათარი ამ თამაშისთვის გერმანიის ნაკრებს შევაფასებდი მოკლედ გერმანიის ნაკრები გახთა პრეტენდენტი 6 ერის გამარჯვების და ჩვენ ვარ თამაშისთვის ვემზადებით ისე როგორც ვემზადებით რუმინეთისთვის და როგორც ვემზადებით რუმინეთისთვის იმიტომ რომ გერმანია მოუგო ამ 6 ერის ჩვენ და რუმინეთი როგორც ვიცით პირველ მეორე ადგილებს ვინაწილებთ ამ ტურნირზე მოუგო ერთ-ერთ პრეტენდენტს ამიტომ გერმანიაც გახთა ერთ-ერთი პრეტენდენტი და შესაბამისად მომზადება არის საბრძოლო ბოლომდე ბელგიასთან გამართულ მატჩზე შემიძლია ისეთ რაღაც თქვა რომ შედეგით ვართ კმაყოფილები უფრო მეტად ვიდრე სანახაობრივი თამაშით იმიტომ რომ მოედანმაც არ შეგვიწყო ხელი ამინდიც ცოტა ცუდი იყო და ლამაზ თამაში არ გამოგვივიდა მაგრამ შედეგი საკმაოდ კარგი იყო რაც შეეხება ეხა გერმანიასთან თამაშს გერმანია მოგახსენათ რუმინეთი დაამარცხა და ეხა ბევრ ახალგაზრდა მოთამაშეს გვეცემა შანსი რომ ვითამაშოთ მათ წინააღმდეგ და შევესდებით ჩვენი ძალები წარმოვაჩინოთ 100%-ით რა განვიხილეთ გერმანიის თამაში და როგორც აღმოჩნდა სულ 6 მოთამაშე ყავდათ იმ შემადგენლობიდან რაც წინაწელს რაც შემადგენლობასაც ჩვენ წინაწელს ვეთამაშეთ ანუ ძალიან გადახალისებული გუნდი ყავთ მაგრამ გადახალისებული მას არ ნიშნავს რომ შესუსტებული გუნდი ყავთ პირიქით ვიღაც უცხოელები წავს სამხრეთ აფრიკელები ფრანგები და ასე შემდეგ ასე რომ ძალიან სერიოზული დაპირისპირება მოგვიწევს მათთან და იმედი მაქვს ყველაფერი დამთავრდება ჩვენ სასარგებლოდ და ისეთი ანგარიშით რომ მოთამაშეების და გულშემატკივრების და სამწვრთნელო შტაბის ყველა იქნება ყოველთვის. მე ვთვლი რომ ნორმალური თამაში იყო ბელგიასთან მიუხედავად გარემოებებისა, წვიმიანი ამინდისა, მხოლოდ ერთი კვირა დროისა და იმედი მაქვს რომ აი ეს დანდან ბელგიის თამაშიდან ჩატარებული ერთი კვირა ვარჯიშები ძალიან დაგვეხმარება რომ უფრო ხარისხიანი და სანახაობრივი თამაში ვანახოთ გერმანიაში.